მოგესალმებით, მე ვარ ნუცა სურგულაძე და გიბრუნდებით ახალი ველნეს ეპიზოდით, სადაც შემოგთავაზებ მარიამ ქურდიანთან ერთად სრულიად ახალ, ძალიან საინტერესო და ჩასაღ რეცეპტს. მარიამი, როგორც ისეთ არის ფუდ ბლოგერი და ჟურნალისტი, და რას ვამზადებთ მარიამ? ესეკი დღეს გადავწყვიტე რომ მოვამზადოთ კექსიკები. ვაუ, რომელიც არის ძალიან ჯანსაღი. მაფინის ფორმის. კეკი მაფინების ფორმის და ჯანსაღი მაფინების მოსამზადებლად მარიამ რა ინგრედიენტები არის საჭირო? კი ბატონო, რა ხენ სიტყვა ჯანსაღი ახსენე, დავიწყეთ მაშინ ძალიან ჯანსაღი შეუცვლელი ინგრედიენტით, რომელიც არის პროტეინების კომპლექსი, ველნესის ხაზი და ორიფლეიმი. სხვათა შორის მეც მაქვს ეს სახში და ძალიან აქტიურად ხმარობ. ხო, მართლა ძალიან მომწონს და ბავშვის საკვებშიც, ასევე ჩვენ საკვებშიც ყოველდღურად მოვიხმართ ერთ სუფრის კოს და დღიურ ნორმას ვიღებთ პროტეინებისთან. მე იმიტომ მიდეთე ხამ კექსიკებში რა ძალიან ნეიტრალური გემო აქვს და ყველაფერი შეგვიძლია რომ დავამატოთ ტორჩით, კექსშიც, არ ვიცი, ჩოვლობრივ კერჩშიც და ჩაფახვილშიც და კეკი. დესერტებს. ძალიან კაი. ხო, ინგრედიენტები მარწყვი, ხილი მომწონს, შეგვიძლია ნებისმიერი ხილი, ხო, ალბათ. ეს დიდი ხილი პიურე სამჯერ მასას რომ მიიღებს მარტივად ისეთი. კი ბატონო, ფქვილი, არაჟანი, ცოტა მარილი, ერთი ცალი კვერცხი, ციციბურას ფქნილი, უფრო სიმყარარე შემატოთ და ნეიტრალური გემო აქვს, დაგჭირდება ნატური, რომელიც შეიძლება ხაჭოთიც რა შეცვალო და ალბათ ეს არის ასევე ცილის წყარო, რომელიც არის არაჩვეულებრივი კონსისტენციაზე ძალიან კარგად საძლევს და რო სიხრაშვილისთვის დაუვადოთ ცოტა სიმინდის ბუკუშელას. მე მგონი ძალიან კარგი რაღაც. არაჩვეულებრივი დესერტი არის და ვაცხობ საკუთრომ და ჰუმალში პირველ რიგში მომწოდოთ ცომი. მარია, მოდი შენ მარწყვი დაჭერი, რადგან ეს მარწყვი ძალიან გიყვარს. კი, რა ძალიან მომეწონა. კარგად. პატარა კუბიკებად დავჭრათ. კი, მანამდე შეურევ სხვა ინგრედიენტებს და მომწოდებ ბაზას ჩვენი კექსიკებისთვის. დასაფერმებლად ხარი. დავწავოთ. დასაფერმებლად. მანამდე მე შეურევ ნადუღს და დულოხს 200 გრამი. ყველაზე მთავარი ინგრედიენტი არის, ასე რომ თქვა, ასე ცილების ძალიან კარგი წყაროა. მარიამ, როგორც ვიცი, შენ ჯანსაღყვებაზე გადახვედი და კი, და ერთ-ერთი სხვა შორის აი ეს ველნეს ხაზის პროდუქცია, რომელსაც ხმარობ და ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ დილით მივიწმავ ხოლმე ან სენდვიჩს, რომელშიც ასევე სოუსი ვამატებ ხოლმე, ან პროტეინის კომპლექს აუცილებლად, ან მივიწმავ ხოლმე კოკტეილებს. აი, ხედავ აქ მეც მაქვს ზუსტად ბანანი, შოკოლადი და მარცვლის, ხო და ძალიან ანუ ნუყიერი არის და მე დიდი ხნის განმავლობაში არ მიწევს საკვების მიღება. ამიტომ როგორ მიხარია, რომ ეს ტენდენცია წარმოვიდა, რომ ყველა დაინტერესდა ჯანსაღი. კვერცხის ჩემი წყარო ხარ შენ ამ ჯანსაღი კვების მართლა გიხარი ხელად გეუბნები კი იმიტომ რომ მივხვდი რომ რო ვიკლებდი მაგალითად 3 და 5 დღეში 3 კილოს მე რო ვჭამდი ერთხელ ან ორი ჯერ სრო ერთი ნაჭარი პიცა მეჭამა მაინც უფრო სწრაფად ვიმატებდი და ამ ჯანსაღ კვებაზე და მეტ-ნაკლებად 18 ან 16 საათიან დიეტაზე რომელიც ჩვენ მასწავლებთ ანუ პატივია. კი, დიდხანს ვინარჩუნებ მართლა წონას, მაგრამ ეხლა რა მგონია, ცი ყოველ მომენტზე ძალიან გახდა, მგონია რომ ძალიან სუქანი ვიყავი და ესე რა, რაღაცა მოსკერ სუქანი აქვს. ვერ მოკლედ აშკარად გვეხმარება ეს პროდუქტი. ხო, მე რა შეგვიძლია ეს მაგავით ჩავყარო, პატა ეს მოგწევთ. და თავთხვარ. ჩემ გასარეცხი არაა და მე აქ ნადუღს მივეცი ერთიანი კონსისტენცია, უფრო მარტივად რო შეერიო სხვა პროდუქტს. შემდეგ დავუმატებ ერთ ცალ კვერცხს. ძალიან კვერცხი საჭირო. და კარგად უნდა ავთქვიო ყველაფერი. როგორც ხედავთ, შაქარი საერთოდ არ ვიყენებთ, რადგან სიმინდის ბურგუშელებში სულოდ ნავ შაქარი არის, ასევე მარწყვით საკმაოდ შაქრიანია და ასევე ჩვენი ველნესის პროტეინის კომპლექსი შეიცავს დამატკბობელს, მაგრამ ეს ხელოვნური დამატკბობელი არ არის, ამიტომ ამდოდ დაბალანსებული ექსიკები გამო. რაღაც ძალიან კარგი. ანუ შეგვიძლია სხვა რაღაც ხილის კომბინაციაც მოიფიქრონ, სხვადასხვა კიდე უფრო ტკბილი ხილი სეზონურად რომელიც ექნება. ან სხვადასხვა შეურეთ, ბანანიც ძალიან გვხვდება სხვა შორის და ტკბილი ბანანი. კი, თავისი ვაკდა ეს ნამდვილად უხდება. ესე იგი, მე ახლა შევურიე ნადუღს, ერთი ცალი კვერცხი და ეს მოყვითალო ფერი მისა, რადგან სოფლის კვერცხი იყო, რომელსაც გული უფრო სტაფილოს ფერი აქვს. ახლა ამაში გავხსნიმე პროტეინის ერთ კოვს. რომელიც უკვე ჩვენ აყურებ მაიცის როგორც გამოიყურება, ეს არის ესეთი ფხნილი. აქვს სხვადასხვა გემოები, მაგრამ ამ შემთხვევაში არის კომპლექსი, სადაც ვიტამინებსაც შეიცავს. ასევე არის ცილის, ბარდის, ცილას შეიცავს ბარდისგან, კვერცხისგან და რძის ფხვნილისგან. და ჩვენ დავამატებთ ახლა ამაში ერთ კოვს, რომელიც აი ეს გამოიყურება და შემატებს ასე რომ ვთქვათ ჩვენ დესერტს ყოველფერს ასარგებლოს. და ძალიან კარგი ნიჭერით იქნება დატვირთული. აი ასე გავხსნათ, როგორც ხედავთ, ძალიან მარტივად იხსნება ყველა ნებისმიერ ცოტა სველ პროდუქტთან, რა თქმა უნდა.
კი. აი ასე. შემდეგ დავუმატოთ მოდი არაჟანი. არაჟანი დაგჭირდება დაახლოებით 1-2 კოუზი. თუ გინდათ რომ უფრო ხევადი გამოვიდეს, მას შეგიძლიათ 2 კოუზი დაამატოთ. ამასაც გავხსნით. როგორც ხედავთ, ჯერ გავხსნით ყველაფერი, რაც ხევადი იყო, ანუ ნადუღი, არაჟანი, კვერცხი და შემდეგ დავუმატოთ უკვე მშრალ ინგრედიენტებს, როგორც არის ციციბურას ფქვილი, მაგრამ შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ ქოქოსის ფქვილი, ან უშის ფქვილი, ეს როგორც საჭიროა. ქოქოსი ძაკეკე, უფრო მეტყვა იქნება, მაგრამ ძალიან კარგი იქნება ქოქოსი. ესე დავუმატოთ, შემდეგ დავუმატოთ ეს ფქვილი, ჩვეულებრივი, 6 კოუზი და უკვე მივიღებთ ცომისებრი მასას. აი ასე. და მოდი, მაგრამ დავუმატოთ ახლა ხილი და ბურბუშელები. კი ბატონო, მოდი ბურბუშელებით დავიწყოთ. ბატონო, ეს ძალიან ხრაში უნდას მისცემს. კიდე სიმყარაც ექნება, იმიტომ რომ მაინც დავიწყო. არა, ჩვეულებრივ რეცეპტი არის. და მოდი დავუმატოთ ახლა ჩვენი მარწყვი. და ფერცი ყובה რაღაც კი და მარწყვის სეზონით მოდის უკვე, ამიტომ ყოველთვის ხამისებს თუ მიგდება ეს ჩვეულებრივი ჯანსაღი დესერტი. აი ასე. ნახე, როგორი ფერადი გამომამაზე ფერებია. პრინციპში ესეც შეგვიძლია მივიღოთ ესეთი დესერტი. კი, კი, კი. მოჭა საუზა ესა. არა, ჩვეულებრივი გრანოლას მაგიურობასაც. კი, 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 გავწერებს. აბა. აი როგორც ხედავთ, აი ესეთი მასა მივიღოთ, რადგან უკულის მისმევა ეს არ შეიძლება, მაგრამ დანარჩენი ინგრედიენტებს თუ ამოვიღებ. არა, ჩვეულებრივი გამოვა. მე ახლა გავახურებ ბუმელს 180 გრადუსზე. და ამასობაში გადავიტანოთ ფორმები, შეგვიძლია პირდაპირ ამ ფორმაშიც გამოვაცხოთ. ცოტა კარაქია ზეთი წავუსვათ ფორმებს, მაგრამ ეს უფრო ჯანსაღია და თან არც დაისწრება ეს ჩვენი საცხობი ფორმა. კი ბატონო, შეგვიძლია გამოვაცხოთ ერთ თქიან ფორმაში, ამ ყოველ ფორმაში, ანუ ეგ ექს ფორმები რო არის, ანუ უფრო დიდი ხანი დაჭირდება დაახლოებით 40 გამოცხადო. მოდი გადავიტანოთ უკვე ჩვენი არჩეულებული მასა, რომელიც მივიღეთ მარწყვი ისე უხდება. კე მართლა ძალიან ხარ და ერთი სუფრისკოზე საკმარისი არის. თავისუფლად ეტევა. და შეგვიძლია ეს როგორი მარწყვენი ამას ნაშავთ. კი ბატონო. ნუ პრობლემა. თუ უფრო გული გიყვარ, შეგიძლიათ ერთი კოზი თაფლით დაამატოთ. ან ნაკარჩხლის სიროფი. ესე რა. ზევიდან მოასხათ, მოასხან, შეიძლება ნაკარჩხლის სიროფი. შემდგომ და თაფლით. მე მეტი გამაყურებ მარიამ. ხო, მე რაღაცა მოვშმარტა და ცოტა. ერთი უფი და დაახლოებით მინიმუმ 9 ცალი მე გამოვიდა. ერთი სუფრის კაუზე ერთი უფისთვის არის არჩეული და ძალიან დაბალ კალორიული არის და მაღალი ნუტრიენტებით. ეს საუზმისთვისაც კარგი ამ სადილის მერე და საყალობლად. კი და სტუმრები რომ მოვლენ. ჯანსაღი და ძალიან უნდა შემოვიდეს ეს ჯანსაღი კულტურა, არა მხოლოდ რაც ჩვენ ზაჩია, შეიძლება უნდა გავუზიაროთ ხებსაც და ძალიხარია რომ სწორედ ეს გადაცემა ემსახურება ამას რომ გავუზიაროთ ჯანსაღი რეცეპტები და ვანახოთ თუ რამდენად მარტივად შეგვიძლია მოვამზადოთ ძალიან გემრიელი და სწრაფი რეცეპტები. აი ხო რაღაც 2 წუთი და ძალიან მალე გავაკეთეთ. დაუძახეთ თქვენ შვილებს ერთად მოამზადეთ, არაჩვეულებრივი იქნება 2 ადამიანი ერთობით და ეხლა გახურება ჩვენი გუმელი და გამოვაცხოთ უკვე 15 წუთში. კი ბატონო. მზად იქნება. მანამდე კი როგორ ვიჭარავთ? კი 15 წუთი გავიდა, ჩვენ გემრიელად ვიჭორავთ, ავეცდავთ და ახლა გემრიელი დესერტის დროა შემოწმენიცა. კი, მზად უნდა იყოს, ნახოთ. სუნი უკვე მოგწონს. ნამდვილად არჩეულებია. გამოცხო ჩვენი დესერტის და დაულამაზი. ეს მარწყვი, ეს ძალიან მოგწონს. არჩევანი იყო მარიამ ნამდვილად. ცოტა ხანი გავაციოთ, მანამდე მოვუფხოთ რამე დეკორი. და ოდნა შაქრის პუდრა შეგვიძლია მომაღაროთ და დავასერვიროთ უკვე თეფშზე. კი ბატონო. მე ამოვიღებ შერმარწყვეტ კეთერი. ხო ამასაც. ცოცხალი მარწყვეტ ძალიან მოუხდება და სულ ოდნა შაქრის პუდრა გადავწყვეტეთ. კი ბატონო. დეკორისთვის. აი, ამან. ვარა მოგენატრა დასერვირება თეფშების. კი, დროზე. პროფესიონა, კი, კი, კი. ვსახი რომ ასერვირებ, დასერვებ ჯერ ბოლომდე არ მაქვს უკვე რო თიცტიკავე. და მარწყვეტს ძალიან მოხდება. ზამთრობით.
მარცვით. აი ესეთი დესერტი მივიღეთ. ძალიან მომეწია. და დადგა ყველაზე გემრიელი მომენტი. კეთან არ მისაუზმია და გავსინჯოთ. ძალი მეინტერესა, მართლა მსგავსი არ. მეც კი არც არ გამისინჯოს. მსი. ექსპი. ნახოთ, მარიამ რა რეცეპტი გამოვიდა. მე მგონი ძალიან გემრიელი. ნახოთ. ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ძალიან კარგია, მართლა მარტო ძალიან მოუხდა. ხო, საერთოდ ყველი არ არის? არა, ანუ ძალიან დაბალანსებული გამოიფიქეს, ხილს თავს ისეთქვა შემოაქვს. მარტო არის იდეალური და მაგრამ იდეალურია, კი. ხო, შაქრის პუდრაც გირჩევ, ძალიან მარტო ეს საბოლოო ნოტა დაამატა, რომელიც ძალიან მოუხდა. კანტური რაღაცა ისეთი. მას არის ცოტა ჩივის, ჩუვის რო ეძახიან, ცოტა იღეჭება. ყარი არ არის, მაგრამ სასიამოვნოა. ძალიან სასიამოვნოა, ეს ცოტა ბურბილო გამოსვლადი დესერტებით მიყვარს, ცოტა მოხრაშუნას არის. ბურბილოებით ძალიან კარგია. და ნუ არ იქნება და პროტეინის დღიური ნორმაც მივიღეთ. ესეთი ჯანსაღი ძალიან გემრიელი ალტერნატივა არის დესერტის. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მარაჩოლის რეცეპტისთვის. ასევე დიდი მადლობა შარომ მომიწვე და მადლობა ჩვენს ხელს. ახლა კიდე დაგემშვიდობებით მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე.